ბორჯომის ეპისკოპოს კითხვამ იუმორის გრძნობა მოგვარა და საზოგადოებას ასე უპასუხა. მე არაფერი არ ვიცი, ყველაფერი შეეკითხეთ, რაც გაინტერესებს ბატონ ჯიჯი ალფაიძეს. ვინ არის ჯიჯი ალფაიძე? მართლა ვინ არის ჯიჯი ალფაიძე? აიგებთ მე. ჯო ხიძე, ხალხი ჩერდებოდა, მოძრაობა წდებოდა, მემუშტერებოდა, ვინ არის ეს ჯიჯის კითხე დაგერ ალფაიძეს? ადგინა ჯიჯი ჩემთან. იმანიც ის ეს ამბავი კარგად კაცს. იცი საბა, გინდა და რომ დროგეტარებია ჩემთან ერთად სიმღერაზე. ვეღარ გიპოვეთ კაცო, ვეღარ გიპოვეთ. კაიგა, შენ ხომ მაზე იცი საერთოდ? რომ როცა გინდა მაშინ კარგად მოგძებნი ხოლმე. კაცო, ჯიჯის კითხე თქვენ ალფაიძეს კაცო, რამდენი გეძებენ? გათიკომ გამრეკელმა იმის ხსოვნას ვენას არის, ჩემ მამიდაშვილ ბიძაშვილები ვარ ჩვენ. ერთი სამჯერ მიმართრია პურით კონსერვატორიაში, გინდა თუ არა ჩააბარე უკას გამივიხეც. არა მე მეუთხარი ხოლმე შენისთანა მომგებელი მაინც არ გამოვალა, მეორე და მესამე არ მინდა იყოს. არა ჯიჯის კითხე თქვენ ალფაიძეს, იმან იცის წვრილად ეს ამბავი.